მოკლედ 40 წელი ვიმუშავე საზოგადოებრივ მაუწყებელზე. პატარა წყვეტა მქონდა შუალედში 8 წლიანი. დანარჩენი 40 წელი გავატარე სრული. ზუსტად 2 წუთის წინ საზოგადოებრივი მაუწყებლის დირექტორმა თინათინ ბერძენიშვილმა, ელენე მიხაილოვამ და თამარ შუბლაძემ აი ესე თავის ქნებით მითხრეს, რომ ჩვენი თანამშრომლობის რესურსი ამოიწურა და სამწუხაროდ უნდა გაგიშვათო. ნუ, ნამდვილად არაფერი არ მეთქვის. რა თქმა უნდა, ეს საქმე წავა სასამართლოში, იმიტომ რომ ყველაფერს აქვს მაინც სამართლებრივი მხარე ყველაზე მნიშვნელოვანი. დისციპლინარული მოკვლევა ახსენეს, ის საფუძველსაც გამოშვეს, ოღონდ დისციპლინარული მოკვლევის შედეგები ჩემს არავის არ გაუცნია, არავის არ უთქვამს, რომ აი ამის გამო ეს ვერ გააკეთე, ეს გააკეთე. არ ვიცი, რა გითხრათ, ნამდვილად არ ვიცი რა. მე ისეთმა ადამიანებმა დატოვეს სამსახურები ბოლო აგერ ერთი 10 20 დღის განმავლობაში, რომ ცოტა მეტიც კიდე. მე ნამდვილად ეხა არც მიკვირს, არც მწყინს და არ ვიცი. ნახოთ, მე ზუსტად ვიცი, რომ ყველაფერი კარგად იქნება მაინც.